მოგესალმებით, საქმის კურსი ეთერში იწყებს მუშაობას. მე ნუსა შუბაშვილი ვარ და BMG-ს გუნდთან ერთად ეკონომიკისა და ბიზნესის სიახლეების შესახებ გიყვებით. დღეიდან 14 ივნისიდან 14 ივლისამდე მსოფლიოს ყურადღება გერმანიისკენ იქნება მიპყრობილი, სადაც ევროპის საფეხბურთო ჩემპიონატი იმართება. ევრო 2024 დღეს იხსნება და ჩემპიონატის პირველ მატჩში ერთმანეთს გერმანიისა და შოტლანდიის ნაკრებები შეხვდებიან. საქართველოს ეროვნული ნაკრები კი, რომელიც წელს ისტორიაში პირველად იასპარეზებს ევროპის საფეხბურთო ჩემპიონატზე, პირველ მატჩს 18 ივნისს დორტმუნდში გამართავს, სადაც თურქეთის ნაკრებს დაუპირისპირდება. სწორედ ეროვნული ნაკრების ისტორიული გამარჯვებისა და ევროპის ჩემპიონატზე თამაშის აღსანიშნავად საქართველოს ეროვნული ბანკი 5 ლარის ნომინალის საკოლექციო დანიშნულების ოქროსა და ვერცხლის მონეტებს გამოუშვებს, როგორც ცეფში გამარტავენ. მონეტების დიზაინის თითოეული დეტალი ეროვნული ნაკრების გუნდის სიმბოლიკიდან არის აღებული და სრულად შეესაბამება მის ბრენდბუქს. პარტნიორად შერჩეულ ლიეტუვის ზარაფხანაში უკვე დაწყებულია ევრო 2024 საკოლექციო მონეტების დამზადების პროცესი, რომლის დასრულება და რეალიზაცია მიმდინარე წლის ბოლოს იგეგმება. ჩვენი ნაკრების ისტორიული მიღწევის აღსანიშნად, იმის აღსანიშნად, რომ პირველად ჩვენი ნაკრები წარდგება ევროპის 2024 წლის საფეხბურთო ჩემპიონატზე, საქართველოს ეროვნულმა ბანკმა მიიღეთ გადაწყვეტილება და დავამზადებთ სპეციალურ საკოლექციო მონეტებს ოქროდან და ვერცხლის მასალიდან. ჩვენ სპეციალური დიზაინი მოამზადეთ, რაზეც ვიმუშავეთ ერთად ფეხბურთის ფედერაციასთან და ეს მონეტები იქნება ძალიან კარგი სიმბოლო ის მატარებელი, რომელიც ყოველთვის მოგვაგონებს ჩვენ ამ ისტორიულ გამარჯვებას. წარმატებას უსურებ ჩვენს ფეხბურთელებს ევროპის 2024 წლის ჩემპიონატზე. მათი ინიციატივით და მათ შორის ეს აღსანიშნავია, რომ ჩვენთან ერთად საქართველოს ფეხბურთის ფედერაციასთან ერთად უკვე რამოდენიმე თვეა ვიმუშავეთ ამ დიზაინზე, ამ არაჩვეულებრივ პროექტზე, რაც უკვე ამ წლის ბოლომდე ოფიციალურად უკვე ჩაეშვება, როგორც ოქროს, ასევე ვერცხლის მონეტები, რაც ძალიან დიდი მოვლენა არის და ძალიან გვიხარია, რომ ეს ისტორიული მიღწევა, რასაც ჩვენმა გუნდმა მიაღწია, ასე უკვალოდ არჩება. ამერიკის შეერთებული შტატების და საქართველოს ურთიერთობის შესახებ დეზინფორმაცია ვრცელდება, თითქოს ჩვენ ვართ გლობალური ომის პარტია, რევოლუციის წახალისებას ცდილობთ და გვაქვს ბოროტი ზრახვები. ამის შესახებ საქართველოში ამერიკის ელჩმა განაცხადა, როგორც რობინ დანიგანმა ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში პროექტის საბჭოთა მეხსიერება საინაუგურაციო ღონისძიებაზე სიტყვით გამოსვლისას განაცხადა. ამერიკას საქართველოს პარტნიორობა 32 წელზე მეტი ხნის განმავლობაში გრძელდება და ამ პერიოდის განმავლობაში შეერთებულმა შტატებმა საქართველოს სხვადასხვა სფეროში 6 მილიარდი დოლარის დახმარება გაუწია. მისივე თქმით, ამერიკა ერთგული ევროკავშირში გაწევრიანებასთან დაკავშირებით ქართველი ხალხის მისწრაფების მიმართ. დეზინფორმაციული და ისტორიული რევიზიონიზმი ნამდვილად არის საფრთხე დემოკრატიისთვის. ჩვენ ამას ვხედავთ აქ, ევროპაში და შეერთებულ შტატებში. სამწუხარო დეზინფორმაციას საქართველოშიც აქტიურად ვაწყდებით. დეზინფორმაცია ვრცელდება ევროკავშირის წევრობასთან დაკავშირებით. გვესმის თითქოს ევროკავშირის წევრობა საკუთარი იდენტობის დათმობას ნიშნავს. ეს სრულიად ტყუილია. დეზინფორმაცია გვესმის საქართველო ამერიკის ურთიერთობებთან დაკავშირებითაც. ზოგიერთი ამტკიცებს, რომ ჩვენ ვართ გლობალური ომის პარტია, რომ ჩვენ ვცდილობთ რევოლუციის მოწყობა ამ ქვეყანაში. ძალიან გულსატკენია ამის მოსმენა, რადგან ჩვენი ისტორია აქ 32 წელს ითვლის. ჩვენ გვაქვს ხალხს შორის ძალიან ძლიერი კავშირები, ღრმა მეგობრობა ამერიკელებსა და ქართველებს შორის. 32 წლის განმავლობაში ჩვენ საქართველოს 6 მილიარდი დოლარის ფინანსური დახმარება გავუწიათ. გულსატკენი და იმედის გამოცხადებელია, რომ ამ ნარატივით მცდარი სურათი შექმნეს, მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ, რომ ხელი შეგიწყოთ ევროინტეგრაციის გზაზე. პროკურატურამ ორგანიზებული ჯგუფის მიერ მოქალაქეთა კუთვნილი დიდი ოდენობით თანხების თაღლითურად დაუფლების ფაქტზე 5 პირს ბრალდება წარუდგინა. უწყების ინფორმაციით დაკავებულია 5 პირი, რომლებმაც 111 მოქალაქის კუთვნილი 10.100.000 ლარზე მეტი მიითვისეს. კერძოდ, პროკურატურის ცნობით ბრალდებულებმა ორგანიზებული ჯგუფი ჩამოაყალიბეს და სხვადასხვა წლებში შეპესე დელუქს დეველოპმენტი და შეპესე დემაქს გოთუა დააფუძნეს. აღნიშნული კომპანიების წარმომადგენლებმა ბინის შეძენით დაინტერესებულ მოქალაქეებთან ნასყიდობის ხელშეკრულებები გააფორმეს, თუმცა ბრალდებულებმა არ უზრუნველყოს კორპუსის მშენებლობის დასრულება და დაზარალებულთათვის შეძენილი ფართების საკუთრებაში გადაცემა.
Decentralizacijis politikis phargebshi 2023 წელს სახელმწიფოს მიერ მუნიციპალიტეტებს ჯამში 1267 ერთეული ქონება გადაეცათ. Ამის შესახებ სამთავრობო პროგრამის შესრულების მიმდინარეობის შესახებ მოხსენებაში ნათქვამი, რომლითაც პრემიერი პარლამენტის წინაშე 28 ივნის უნდა წარსდგეს. Ანგარიში ნათქვამია, რომ ფისკალური დეცენტრალიზაციის მიმართულებით არაერთი საკანონმდებლო ცვლილება განხორციელდა, მათ შორის მუნიციპალიტეტებს მიეცათ დამატებითი სახის მოსაკრების შემოღების უფლება და გაიზარდა მშენებლობის ნებართვისთვის ადგილობრივი მოსაკრების ოდენობაც. Ანგარიშის თანახმად, ფისკალური დეცენტრალიზაციის ფარგლებში შარშან მუნიციპალიტეტებმა დაახლოებით 1,600,000,000 ლარი მიიღეს, რაც 2018 წელთან შედარებით დაახლოებით 791,000,000 ლარით, ანუ 96%-ით მეტია. როგორ ხორციელდება დეცენტრალიზაციის სტრატეგია და რამდენად საკმარისია მთავრობის მიერ გადადგმული ნაბიჯები თვითმმართველობების რეალური დეცენტრალიზაციისთვის, სტუმართან, თვითმმართველობების საკითხების სპეციალისტთან, ირაკლი მელაშვილთან ერთად ვისაუბრებთ ამ თემაზე 15:30-ზე. Აჭარაში 15-16 ივნის ზაფხულის ტურისტული სეზონი ოფიციალურად იხსნება. ტრადიციულ ზაფხულის ფესტივალს მიმდინარე კვირის ბოლოს ბათუმი უმასპინძლებს. Ჯერ კიდევ 9 ივნის გაცხადდა, რომ 2024 წლის ზაფხულის სეზონისთვის კურორტი მზადაა და ბათუმს რამდენიმე ტურისტული ინფრასტრუქტურა დაემატა. გარემოს ეროვნული სააგენტო კი აცხადებს, რომ ჩატარებული ლაბორატორიული კვლევების მიხედვით შავი ზღვის წყლის ხარისხი მთელ პერიმეტრზე ნორმის ფარგლებშია. თავად ბათუმის მერია სეზონის წარმატებით ჩატარებას და ტურისტების რაოდენობის ზრდასელის. ბათუმის მერი არჩილ ჩიქოვანი ამბობს, რომ ვიზიტორების რაოდენობა უკვე აპრილში გაზრდილი იყო და მოლოდინია, რომ ზაფხულის ტურისტული სეზონი დატვირთული იქნება. როგორ ემზადება აჭარაში კერძო სექტორი საზღვაო სეზონისთვის და როგორია მათი მოლოდინები, ანუკა ჯოხაძე ჩაგვაყენებს საქმის კურსში შემდეგ გამოშვებებში. Сами платина, 4 ოქრო, 1 ვერცხლი. ქართულმა თაფლმა ლონდონის ფესტივალზე მორიგი აღიარება მოიპოვა. საქართველოს მეფუტკრეთა გაერთიანების ინფორმაციით, კონკურსი თაფლის ხარისხობრივ პარამეტრებზე ჩატარდა, რომელსაც 8 სხვადასხვა ქვეყნის ჟიური აფასებდა. თაფლის საერთაშორისო კონკურსი ლონდონში ყოველწლიურად იმართება. ის ორ ნომინაციას, თაფლის ხარისხსა და შეფუთვას აერთიანებს. კონკურსში მონაწილეობის უფლება აქვთ იმ მეწარმეებს, რომლებიც თავად აწარმოებენ და ყიდიან საკუთარი წარმოების პროდუქციას. როგორია საქართველოს წარმოებულ თაფლზე მოთხოვნა და რა გამოწვევებია დარგში, თიკო ნატმელაძე მუშაობს თემაზე და მეტი დეტალი დღის განმავლობაში შემოგვერთდება. საქსტატის კულტურის სტატისტიკის მიხედვით 2023 წელს ქვეყანაში თეატრების დატვირთულობა გაიზარდა. კერძოდ შარშან სულ 4,681 სპექტაკლი ჩატარდა, რაც წლიურად 23.4%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. ამასთან ღონისძიებებზე დამსწრეთა მაყურებელთა საერთო რიცხოვნობა წინა წელთან შედარებით 1.4-ჯერ გაიზარდა და 772,000 შეადგინა. 2023 წლის მონაცემებით საქართველოში სულ 53 პროფესიული თეატრი ფუნქციონირებდა, აქედან 42 ერთეული იყო დრამის, მუსიკალური კომედიისა და მინიატურების, 7 თოჯინების, 2 ოპერისა და ბალეტის, ხოლო 2 ბავშვთა და მოზარდთა მაყურებელთა თეატრი. თეატრების უმრავლესობა 52.8%-ით თბილისზე მოდის, 15.1%-ი იმერეთზე, ხოლო დარჩენილი 32.1%-ი სხვა რეგიონებზე ნაწილდება. ასეთ იყო ამ დროისთვის საქმის კურსი. ჩვენ ერთმანეთს 13:00-დან 14:00-ამდე შევხვდებით დროებით.